საღა მშვიდობის მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ ეთერში გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, ანუ ვაგრძელებ ჯერ კიდევ ურთიერთობას და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ პრინციპში ვინც გვიყურებს, ну ვინც აი ახლა გვისმენს, მინდა გითხრათ რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახავთ. ყველასათვის საყვარელი, ყველა თაობისთვის საყვარელი კომპოზიტორ შემსრულებელი ბატონი მამუკა ჩარკვიანი და ასევე მუსიკოსი ემზა რიორამაშვილი. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია პირველ რიგში აქ ვემსურს აღნიშნო ბატონო მამუკა თქვენი ჩვენთან სტუმრობა. მადლობა ორივეს ჩვენთან მომზადებისთვის. მადლობა თქვენ. და ძალიან მიხარია ის რომ ჩაიწერა ახალი სიმღერა, რომელიც დღეს დაპრემიერდება. თუმცა სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდით, მაინტერესებს როგორ ბრძანდებით, როგორ არის თქვენი ჯანმრთელობის ამბავი. არის თუ არა წინსვლა? ალბათ არის წინსვლა და უკეთესობა და სწორედ ამიტომაც დაიწერა ახალი სიმღერა და შეიქმნა ხო მას. როგორ ხართ აბა? გითხარით? უძლებ. რა ხო? თუმცა ალბათ მაინც უფრო უკეთესად გრძნობ თავს, ხო? შედარებით, ვიდრე თქვა. ვიდრე ვიყავი. უკეთესად გრძნობ თავს. ნამდვილად. დიახ. როცა სიმღერებს წერ, უფრო კარგად გრძნობ თავს. უფრო კარგად გრძნობთ. და ამ პერიოდში, აი ეს რაღაცა გარკვეული ეს მძიმე პერიოდი რაც იყო თქვენ ცხოვრებაში, რამდენი ახალი სიმღერა შეიქმნა? სულ შეიქმნა დაახლოებით 1-5 წლის მანძილზე, რაც მე ვაღავთ 5 წელი კი გავიდა მეტი თუ არა. 1-5 ახალი სიმღერა ხო? კი. 5 ახალი სიმღერა. და აქ ალბათ ჩვენს მსმენელებს აინტერესებს, ვინც ახლა გვიყურებს, ვინც ახლა გვისმენს, ექიმები რას ამბობენ, ანუ როგორი იქნება, ანუ თქვენი მდგომარეობა რამდენად იგივე შეძლებ თქვენ წამოდგომას და ეს ყველაფერი უკეთესობისკენ რამდენად მიდის? ანუ ვერ ამბობენ ექიმები ვერაფერს შეძახილის გარდა და მეც მიყვები ამ შეძახილს და არჩი უფარო ნიშნებაა ეს ყველა. დიახ. უფარი. კი ბატონო. უფლისა. არ მიმატოვებს. კარგი, და ახლა მე მაქვს სურვილი ისა რომ უკეთ გავიცნოთ ემზა რიორამაშვილი ჩვენი გადაცემის მეშვეობით, როგორც ერთ-ერთი მიღმა აღმოჩნდა თქვენ პირველ ასტუმროთ არ დაიდავდოს, მიუხედავთ იმისა რომ არის რაღაცა გარკვეული სიმღერები, ჩანაწერები და დღეს ჩვენს ტალღაზე დაპრემიერდება ესე ტრიო სიმღერა, ხო? ესე გამოდის მამუკა ჩარკვიანი, თქვენ და თეატრალური კვარტეტი, ხო? დიახ, თეატრალური კვარტეტი, დიახ. მოგესალმებით პირველ რიგში. დიახ, რა თქმა უნდა, მე პირველად ვსტუმრობ, პირველად ხო? ამ წეგანაც საუბრობდით, რომ მამუკას სიმღერა არ მინდოდა, რომ მარტო გამებედა და მემღერა დავუშვათ. და იმნახოთ რა იქნება. იმედია, რომ ყველას მოეწონება. აი ნუ მარტო მაინც ვერ გაბედეთ, როგორც მეხვდე. გასაგებია. ეს სიმღერა, რომელიც დღეს დაპრემიერდება, ახალია, ხო, ბატონო მამუკა? როდის შეიქმნა, რა ვითარებაში და რას ეძღუნება, ანუ? რამდენი ხანი ეხა ჩაიწერა სიმღერა? დაახლოებით 1 თვეა. 1 თვეა. ეს სიმღერა რაც ჩაიწერა? დიახ. სამშობლოზეა, მამულზე ეს სიმღერა. უდაოდ ტექსტი არის, რომელმაც მომხიბლა მე ჯანსუღის ტექსტი და ეს ვიპოვე გადაწუდა დამეწერა სიმღერა. სიმღერა თავისთავად არის შეძახილია. ახაც შეძახილია 2-5-ნახევრიანი სიმღერა, 3-წუთამდე. პატარა სიმღერა. ანუ მოუსმინოთ და ნახოთ. აი ეს არის პატრიოტული სიმღერა. გასაგებია, აქვე მე როგორც ვიცი, ბატონო მამუკა, სანამ ამ სიმღერას მოვისმენდეთ, თქვენ იყავით წელს ათენში, ხომ ასეა? შეხვედრა ქონდათ ემიგრანტებთან, როგორც გაიხსენებდით აი იქ ვიზიტ თქვენსაც და იგივე ჩვენ ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმენს, გვიყურებს ახლა ინტერნეტის საშუალებით და შეგვიძლია მოვიკითხოთ თითოეული მათგანი და აი ეს ემოციები რომ გადმოგვცეთ, რაც მიიღეთ საბერ ნეჩი ყოფნისას. დაანასარი. დიახ. ემოცია იყო ეს, დაუვიწყარი იყო. დახვდა იქ ბატონი ავთანდილი. მაგათ თავკაცია. დიახ. და დიდი პატივი ხცა, აღინა ჩასულებს. ყველანაირად მოვატარა მთელი საბერძნეთი. სულ ვიყავით 3 დღე. 3 დღე და ერთი კონცერტი იყო, ანუ ხო დაგეგმეთ, დიახ. ჩაოტარეთ ის კონცერტი. იქ ხალხს შენი კონცერტი კი არა ინტერესებს, რომ ჩადიხარ. იქ აინტერესებს შენ, როგორ ახლა
Ich habe es nicht mehr. Simmerle. Romo studiaši dam zada je simgera, anu aranžire ba visa kutuniz. Irakli kacara vastan, čau cera simgera. Aranžire bis autori Irakli da hodko. Aranžire Gija Mačarašu. Sa televizio premieras gegmaut tu, hod radio premieri čemu vi park levit. Aro, či čer tu da vidjahes, hodno mačar. Ну, ай, принципе, ისეთი პერიოდია. Უსმინენ, არ დაერთონა. ჩვენი ეთერის საშუალებით, კი ბატონო, ტელევიზიები და თავისთავად გადაცემები მოისმენენ. დიდი სიამოვნებით პირიქით მათთვის, მე ვფიქრობ, პატივი იქნება თქვენი იქ სტუმრობა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ეხლა აგვისტოა და ძირითადად ყველა გადაცემა მაინც დახურულია, შესაბამისად ახალ სეზონზე შემოდგომაზე. Ჯერ უსმინონ რადიოში. კი, ჩვენი ეთერის საშუალებით. Მე როგორც ხვდები, ექსკლუზივის სახით გაჟღერდება ეს სიმღერა ჩვენს ტალღაზე, ჩვენს დინგში. სხვათაშორის აქვე მსურს ისიც აღნიშნო, რომ ჩვენს მუსიკალურ დაჯილდოებაზე დიდი მადლობა რომ მოგზანდით. მუსიკის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის ჩვენმა ჰოლდინგმა თქვენ დაგაჯილდოვათ და მადლობა რომ მოხვედით. და მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით. დიდი მადლობა ამისთვის. კიდევ ერთ მადლობა თქვენ. ჩვენთან მომბზანებისთვის და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს მინდა შევახსენო ის რომ სიმღერა თავად შემსრულებელს ეკუთვნის მამუკა ჩარკვიანს, ლექსი ჯანსუღ ჩარკვიანს, არანჟირების ავტორი გია მაჭარაშვილი გახლავთ და ირაკლი კაცარავასთან ანუ სტუდია მაი სტუდიოში ჩაიწერა დამზადა ეს სიმღერა, რომელიც აი ახლა გაჟღერდება ჩვენს ეთერში, ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მე მინდა წარმატებები გისურვოთ და ორიოდე სიტყვით თქვენი საომავლო გეგმები როგორი არის, მას შემდეგ რაც აი ეს რაღაცა ასე ვთქვათ, მოდი ოცნება დავარქვათ, რომელიც ახთა ის რომ მამუკა ჩარკვიანთან ერთად ასრულებთ სიმღერას, რომელიც ახლა დაპრემიერდება არ დაიდარდოს ეთერში. მართლა დიდი პატივია ჩემთვის და მართლა ოცნება ამისრულდა. ყიტყვიან ერთ-ერთი. მთელი გორი გვისმენს ხო ეხლა? განსაკუთრებით, ნუ იმიტომ რომ ჩვენ ახლა სრულიად საქართველოს გვისმენს, ინტერნეტის საშუალებით ბევრი გვიყურებს, მსოფლიო მასშტაბით ბევრი ემიგრანტი გეფერებათ. სულ ყველა ვეფერებით აქეთან დიდი სიყვარულით იმედია გავამართლებ ყველა სიმედებს ნახოთ. მე წარმატებები. Ну самомовлот, самомовлот. აი როგორ თქვა რა ძალიან ბუნებრივად მიყვები დინებას რა რო გითხრა თუ რაღაცა ან კონკურსებში ვიღებ მონაწილეობას ან სადმე რაღაცა ისეთ განსაკუთრებულ აი მამუკას კონცერტებზე მამუკა დიდი პატივია კიდე რომ მამუკას კონცერტებზე ვიღებ მონაწილეობას ჩემთვის ძალიან დიდი პატივია სათავეშორის გორს მინდა მიულოცო ალექსანდრე ზაზარაშვილის გამარჯვება რო გიჟდები ფანტასტიკური ბავშვია ბატონო მამუკა არის თუ არა კიდევ გზაში ახალი სიმღერა რა თქმა უნდა. დიახ. ასევე თქვენ შემოქმედებით, დიახ, თქვენ შემოქმედებით საღამოზე ორიოდე სიტყვით რუსთაველის თეატრში, რომელიც გამართა, რომ გავიხსენოთ. და ახალი თაობის წარმომადგენლები ასრულებენ თქვენ სიმღერებს და თქვენ ზოგადად როგორ შეაფასებთ ახალ თაობას და ზოგადად აი ახალ სიმღერებს, რომელიც იწერება და რომელიც ფაქტიურად შეგვიძლია ასე ვთქვათ, რომ არ იწერება და ძირითადად ხდება აი ძველი სიმღერების განახლება. თქვენი დამოკიდებულება აი ამ ყველაფრის მიმართ როგორია? ველი სიმღერა შეიძლება განახლო, მაგრამ ახალი უნდა დაიწეროს.
Ეხა, თელ სოფლიოში ესეთი მდგომარეობა საერთაშორისო, მარტო ჩვენთან არა. მელოდიკა დაიკარგა. დაიქცა. დაიქცა იმ მომღერლებს, რომლებიც ცუდად ექცეოდნენ და იმ პოეტებს და ეს მოხდებოდა უეჭველ. და ეს პრობლემა თქვენი აზრით როგორ უნდა მოგვარდეს? იმიტომ რომ ჩვენთან გადაცემაში სტუმრობისას ძირითადად როგ სტუმრობენ მომღერლები, მუსიკოსები ყოველთვის წუწუნებენ ის რომ ახალი არის წერება და ნუ სწორედ ამიტომაც გვიწევს აი ძველი სიმღერების განახლება. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა, ასე ვთქვათ? ამ პრობლემის წამოწი ხმე ვერ გამოვტელ ნამდვილად, მაგრამ თავისით ყველაფერი დადგება. კონკურენციის შემთხვევაში და ქართულად ძალიან ბევრი მომღერალი ყავს, შეიძლება ძალიან კარგი. დიახ. ზოგმა მოძებნა თავისი გზა, ზოგმა ვერ მოძებნა, რა მოხდა მე. მაგრამ კარგი მომღერალი. ცხოვრებაა ეს. ზოგს უმართლებს, ზოგს აღუმართლებს, ეს გამართლებაც არის. მარტო იმაზე არ არის რომ მე ხმა მაქვს და ვიმღერებ. დიახ. აი მთავარი თქვენ როგორ ფიქრობთ რა არის? ალბათ უფრო იღბალი. მთავარი არის დუენდე. შიგნიდან ცეცხლი. დიახ. მთავარი. და მე ყველა სიმღერას ეშველა.